განვლილი წელი ჩემთვის პირადად ძალიან კარგი წელი იყო, ვინაიდან ოჯახში მატება გვაქვს, ბიძა გავხდი და ეს ნამდვილად დიდი სიხარულია მთელი ოჯახისათვის. ქვეყანაში ბევრი დადებითი რამ მოხდა, ჩვენი ქვეყნისათვის ვფიქრობ არჩევნებს პირველ რიგში სანიმუშოდ ჩატარდა არჩევნები, მე პირადად გახდით დამკვირვებელი ერთ-ერთი არასამთავრობო ორგანიზაციიდან და ასეთი არჩევნები ჯერ არ მინახავს. ჩემი ოჯახისთვის არ ვარ უკმაყოფილო აი ამ წლით, სიმართლე რომ გითხრათ. 2013 წელი შეიძლება არ იყო ისეთი აი თქვა ძალიან კარგი, არა, მაგრამ კარგი იყო. ქვეყნისთვის მე მგონი ჩვენ არ უნდა დავკმაყოფილდეთ იმით, რაც გვაქვს, ხო? და უკეთესი უნდა იყოს კიდე, უფრო მეტს ველოდით. ნორმალური იყო. კარგების ქონდა, ცუდების ქონდა, რა ვიცი. კარგი იმით იყო, რომ აგერ პატარა ყავს ახლა მოიხედება. და ცუდი ძალიან ისეთი არ ყოფილა რა. კარგები გვაქვს სულა. მომდევნო წელი ნახოთ, იმედია უფრო კარგი იქნება. ავრობა შეიცვალა და ნახოთ, აბა 14 წელს იმედი გვაქვს უფრო კარგი რამეები იქნება საქართველოში. არა? ჩვენთვის ყველაფერი კარგი იყო. შვილი შემეძინა, სამსახური დაიწყე, მეუღლემაც დაიწყო. ყველაფერი კარგი და სასიამოვნო მოხდა 2013 წელს. ახალი მთავრობა ძალიან მოუწოს. ყოფილი ვარ მისით. ძალიან კარგია. ცვლილებები ბევრია. რა ვიცი, უკეთესველით კიდევ. 2013 წელი იყო ბედნიერების მომტანი. შვილი მყავს ჯარისკაცი, ძალიან კმაყოფილი ვარ. არჩევნებით გავიმარჯვეთ, ყველაფერი კარგია. ძალიან კარგი იყო, მუშაობა გვაქვს, ხელფასები არის და ასე შემდეგ. ძალიან კარგია და ყველას გაუთენდეს მრავალი ახალი წელი. პოლიტიკურად როგორიც იქნება სახელმწიფოს პოლიტიკა, იმ სახელმწიფოს მოერგებით და წავყვებით თავ. ჩვეულებრივი. არც კარგი, არც გლახა. მაგრამ მარტო ერთი რამ აღიზიანებს ამ ტელევიზორში, რომ გამოდიან ეს პოლიტიკოსები და ამდენი სიგლახე ბოროტება აქვს გაკეთებული და კიდე უნდა თუ სუფთა გამოვიდნენ. აი ეს ხალხს უნდა დაეკითხონ, ვინ უნდა ხალხს, ვინ არ უნდა. აი ესენი უნდა გააკეთონ. ის კი არა, მარტო ამდენი ხანია წყლის ნაყვა, მეტი არაფერი ამატილაპარაკ. ძალიან კარგი იყო ჩემთვის მაგალითად. ავიწყე სამსახური. კიდე უპირატესობა მქონდა ბევრ რამეებში, მაგალითად უნებამაც კარგი მოგცა ყველაფერი, მაგალითად სოფელში ვცხოვრობ, კარგი იყო მოსავალი მაგალითად ჩემთვის. კიდე სახლი. უნდა ვარ ბედნიერი შვილთან ერთად.